არანაირი ძალისხმევა არ არის, იყოს საჭირო ის დასასრულებლად, მასაც თუ არ თანსდევს საფრთხო შეცემა, რა თქმა უნდა ესეც ამის აღსრულებას შეუძლებელია. მაგალითად ადამიანი, როცა ჯანმრთელად გახლავთ სრულიად არ აკვირდება, როგორ სუნთქავს, აქ უნდა ნერვს როგორ კლავავს. ხო თითქოს ყველა ფიზიკურია და რაღაც აგებულია ბიოლოგიური ცხოვრებიდან, მაგრამ ეს სინამდვილეს არ მოადგენს და ამის შესახებ მიგვითხრიდებენ წმინდა მამები, რომ რასაც ჩვენ ყურადღებას არ ვაქცევთ, ეს მხოლოდ იმის გამო, რომ საფრთხო შეცემა აქ. მაგრამ როგორც კი ადამიანი უბლურდება და რაღაც სნეულება შესაძლებელია, სნეულებამ ხელი დაარიოს, მას მაშინ ხდება, თუ რაოდენობით ვიფასოვდება ის, რასაც იგი ყურადღებას საერთოდ არ აქცევდა და ეგონა რაღაცა ბუნებრივად რომ იყო და გამორიცხავდა საკუთარ წარმოდგენებში ღვთის ყოვლის შემძლეობას. რა თქმა უნდა, სჭირდება ადამიანის სულიერი და ყოველწელი თანაშეცემა და რაოდენობით თითად ბედნიერი და მოხარული უნდა იყოს ადამიანი, რაც არამხოლოდ თვითონ სურს საფრთხო შეცემა, არათუ ყოველ მას სურს, რომ კარგად იყოს და ჯანს აღარ ფიზიკურადაც და სულიერადაც, არამედ მასზე რომ ფუსფუსებენ და მასზე რომ ბრუნავენ. აი გუში მაგალითად გახლავთ მიცვალებულთა დღე, მიცვალებულთა შაბათი და კიდევ ერთხელ გავაცნობიერეთ ის დიდი საიდუმლო და ასევე დიდი წყალობა ღვთისა, თუ როგორ წყალობს ჩვენს მიცვალებულებს უფალი თუნდაც ჩვენივე სახით. აი ჩვენ, რომლებიც ვართ სოდულაში, გვაქვს ჩვენი სიცოცხლეები, უფალი აი ამ ადამიანებს, სოდულ ადამიანებს იყენებს იმისათვის, რომ ის მიცვალებულები, რომელთაც აკლია სულიერი შეცემა, სწორედ აი ამ სოდული ადამიანებისგან მიიღოთ მათ შეცემა და ორმაგად ფასდება. არა ეს მდგომარეობა, იმიტომ რომ ის ადამიანი, რომელსაც შესაძლებელია ბევრი რამ საქმე არ გააღრუსულებია კეთილი დედამიწაზე, თავისი ცხოვრების განმავლობაში მიცვალებულთა შეცემით იმკვიდრებს ღვთისეულ კურთხევას. და ის მიცვალებული, რომელიც აქედან ისეა გასული, რომ თქვა დაკლებული იყო ეკლესიურ საიდუმლოებს, სწორედ ამ ადამიანისაგან გებულობს კურთხევას და გამოთხოვას ღვთისაგან შეწყალებისა და წყალობისა. ამას უნებრივია დღეს აბსოლუტურად მიცვალებულთან დაკავშირებით უბრალოდ ეს მაგალითად მოგახსენებ, რადგან დღეს აკითხული გახლდათ მართლაც ის სახარების ერთ-ერთი ფრაგმენტი, სადაც სწორედ ასეთ გულმკივნეულთა გულანთებულ ადამიანების შესახებ არის საუბარი, რომლებიც არამხოლოდ საკუთარ სულზე და საკუთარ თავზე ზრუნავენ, არამედ ზრუნავენ იმ ადამიანზე, რომელსაც საკუთარი ძალა, ფიზიკური ძალა არ გაჩნია იმისათვის, რომ მაცხოვართან მივიდეს და შეღაღადოს მას შეწყალება ფიზიკური. ეს ადამიანი გავდად გარღვეული, ანუ ისეთი ბიოლოგიური, ფიზიკური მდგომარეობა, როცა ადამიანს თვითონ საკუთარ ძალებზე დაყრდნობით არაფრის მოღვაწება არ შეუძლია. არ შეუძლია დამოუკიდებელი გადაადგილება, არ შეუძლია რაიმე საკმის აღსრულება და ასე და ასე შემდგომ. ერთო მოგეხსენებათ, შემძრული სული შემძრული მდგომარეობა გახლა. ძალიან მძიმე და დამაყონებელი მდგომარეობა გახლა, როცა ადამიანი ვერ ახერხებს ფიზიკურ მოღვაწეობას და მიჯაჭვულია თავის სარეცოს. მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, შესაძლებელი არ არის საუბარი ამ პიროვნების, ამ გარღვეული სადაც სულიერ მისწრაფებებზე და ვწლად არ არის შესაძლებელი საუბარი, მაგრამ ეს ვიცით, რომ ეთქობა მასაც ჰქონდა ასევე უდიდესი სარწმუნოება ღმერთისადმი, რომ იესო, რომლის შესახებაც სმენია და არაერთის კურნავს ადამიანებს, ეშმაკებულებს კურნავს, განაცხავს ეშმაკებს, კეთროვნებს განცმენს და ასე და ასე შემდგომ უდრებს აღადგენს, აქედან გამომდინარე, აქედან სმენია ამ პიროვნებას, ამასთან დაკავშირებით, მაგრამ არათუ მხოლოდ მას სმენია, არამედ მისი მეგობრების თუ ნათესავების მოწადინენი არიან, რომ როგორმე სარაცელზე მიჯაჭვული ეს პიროვნება როგორმე მიიყვანონ იესოსთან. მაგრამ შეუძლებელია მასთან დაახლოება, მიახლოება უფალთან, იმიტომ რომ დიდი რიგია, ასე ვთქვათ, იმ კართან, სადაც იმყოფება მაცხოვარი იესო ქრისტე. ჯერ ბუნებრივად და ჩვეულებრივ მდგომარეობაში რო წარმოვიდგინოთ, როცა ადამიანი გაიგებს, რომ სადღაც ვიღაც მკურნალია, რაღაცა შეუდარებელი, ან რაღაცა სმენია და რაღაც სასწაულებრივი მირონდენა აქვს ხაც და ასე შემდგომ, ადამიანები ისე მიიშხარიან, რომ შესაძლებელია დიდ წარმოებაში არც არიან, მაგრამ ერთი სული აქვს, რომ რაღაცა შეცემნა მიიღონ ამ სასწაულებრივიდან, ან იმ მკურნალიდან, ვინც აცხადებს პრეტენზიას მკურნალობაზე და ვიცით, რომ მთელი დღეები და კვირეები სჭირდებათ მაგალითად ადამიანებს რიგში თავისმა მათმა რიგმა რომ მოაწიოს. და მით უმეტეს როგორ იქნებოდა ეს რეგი მაცხოვართან, როცა უკვე მთელმა იერუსალიმმა, მისმა შემოგარენმა, ქალაქის შემოგარენმა და არამხოლოდ შემოგარენებმა იცოდნენ, თუ რას აკეთებდა მაცხოვარი. აღსრულებულია უამრავი სასწაული, განკურნებულია უამრავი ადამიანი და ამის შესახებ უნებრივია მათ ინფორმაცია აქვს. და არაფერი გასაკვირი არ არის, რომ ვერ შევიდნენ ეს პიროვნებები და ვერ შეუყვანეს აი ეს საძრეცელზე მიჯაჭვული ადამიანი მაცხოვარი. მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, როგორც საოცარი მოშურნეობა აღმოაჩნდათ მათ, ისეთი რამ გააკეთეს, რომ ზერელებ და
მოაზროვნე პიროვნებამ შესაძლებელია იყოს რომ მაგ რაღაც ბუნებრივი რიგი დაარღვეს, ანუ რიგი არ დაიკავეს და ვიღაცას ძალით წაართვეს თავიანთი ადგილი და მიიტაცეს ეს რიგი. Magra mai s-a sear gata, vibro, mati sacme, da mati aseri sacțiile și pe bulia, merg din mie, rădla, espiro nebe, vroța vera pe zgafnem, da, uzuri, mati, huizli, megubari, mati sa vii, vroța vera, miupane, smacovars, avidine, sapura, vroța sapura vii, mohade, samu sapura vii, gare, sapron, ce s-a întâmplat, copilico, sacoliena, cedarea, cedrada, cedrul, zon cartul și cedare, sacol, cedrada, da, am sacoliena, ca eșuat, ezganul, miro nebe. Ხედავს უფალი მათ ასეთ უკურვალებას, მათ ასეთ მოწადინებას, რომ საკუთარი თავისათვის კი არ ზრუნავს ესა და ეს ზრუნავენ ეს ადამიანები. არმე თავენ მოყვაზე ზრუნავენ და შეეწებიან იმით, რაც მათ შეუძლიათ. ისინი ჯანმრთელები არიან, ეს პიროვნება მიჯაჭვულია სარეცელს და ბუნებრივია, შეცემა მხოლოდ და მხოლოდ გარეგან უნდა მოვიდეს. ამაზე უფრო დიდი რა უნდა ყოფილიყო შრომა და რა უნდა გამოეხატა მოყვას თავის მოყვასის მიმართ, რომ ავიდეს საყურავზე. Da, მოხადოს ეს სარტული, ეს საფურავი და ჩაუშვა შედარი და რა თქმა უნდა უფალი აფასებს მათ ასეთ დამოკიდებულებას. Მიხედა მან ამ გარდოლზე ეუბნება, ჩვენო მიგეტეო შენ შენი ცოდვები. Მაგრამ ამ შემთხვევაში, როცა უფალი ბრძანეს მიგეტეო შენ შენი ცოდვები, ხოლმე ზოგადად გვაგია უნდა ვიფიქროთ სახარების აღმითვლება და არც ასე უნდა ვიფიქროთ, რომ ნებისმიერი ავადმყოფობა რომ ცოდვის გამოა განპირობებული. Ასეთი ფიქრი არ არის მართებული თვითონ ფალი ბრძანებს ამასახარებაში, რა თქმა უნდა, ჩვენ ვიცით, რომ ნებისმიერი ფიზიკური უზღურება გამოწვეული ადამიანის სულიერი სიცოცხლისაგან, მისი ცოდვისაგან ზოგადად და ასე და ასე შემდგომ, იმიტომ რომ ცოდვის ნაყოფი გახლავთ ყოველთვის ავადმყოფობა. ცოდვა რომ შემოვიდა კაცობრიობაში, ამ ცოდვამ შემოვიდა სიკვდილი, ავადმყოფობა, ტკივილგამძლეობა, ხცილება და ასე და ასე შემდგომ. მაგრამ კონკრეტულად ადამიანს რომელიმე სხეულება ყოველზე მაინცამაინც უკავშირებს შენ ცოდვასთან, ეს არ არის მართებული, როგორც თვითონ უფალი გამომართავს აღარებაში. ერთგან მოციქულებმა კითხეს მას, რომ რატომ არის ეს ადამიანი ეს მდგომარეობაში, დაბადებიდან იყო ადამიანი მანკიერი. იმიტომ ხო არ ან ანსოდა, ან მისმა მშობლებმა სოდეს და შეცდომა რომ იყო, თვითონ უფალმა მიანიშნა მოციქულებს, როგორღაა შესაძლებელი მაგალითად ეს ადამიანი ცოდვის გამო დაჟირიყო, იმიტომ რომ ის დაბადებიდან იყო მანკიერი. Თუ დაბადებიდან რა არის ადამიანი თქვა პირობიდან, როგორ შეიძლება თქვა რომ ეს მისი ცოდვის გამომდგა, როგორ უცოლში ჩაიდინა მან ცოდვა, რადგანაც დაბადებიდან ბრმა იშვა. ამიტომაც გამარტებლები, კომენტატორები წმინდა წერილისა სახარებისა ვიმარდავენ, რომ არასოდეს არ წარმოიდგინოთ, არასოდეს ასეთი იარნებს მიაკრავთ ადამიანებს, რადგანაც ის ნეულებიდან ჯება, ის რომ მაინც და მაინც ცოდვისა. თუმცა შესაძლებელია ცოდვისგანაც იყოს ნეულება და ამას ახედავთ, მაგრამ არ უნდა განვაცოთ ყველაფრის და ყველა შესახებ, იმიტომ რომ ჩვენ ჭვრეტელები არ ვართ, ჩვენ ღმერთის მოდასენი არ ვართ, ასე ვთქვა და არ შეგვიძლია ამისი გაცნობიერება და ამისი ჭვრეტა. აქედან გამომდინარე, არ უნდა ვიფიქროთ ასე, მაგრამ კონკრეტულ შემთხვევაში ამ ადამიანს ეუბნება უფალი, რომ მიგეტეო შენ შენი ცოდვები. მაშინ იმის ნაცვლად, რომ აი ამ აპირონებებს გახარებოდათ, რომ უფალმა კიდევ ერთი რიგითი ავადმყოფი მიიღო და პლუს ამას ისეთ რამეს ეუბნება, რომ შენ მიგეტეო შენი შენი შეცოდებები, ამის ნაცვლად რომ დიდ სიხარულში იყო ის ციგნობრები და ფარისევლები, ვინც მანდიბლა შეკრებილნი ასევე ამ სახლში იყვნენ, ისინი ცდილობენ ერთმანეთს, ერთმანეთს ეკითხებიან, რომ შესაძლებელი აქვს არა უფლება ამ პიროვნებას, რომ თქვას მიგეტეო შენ შენი შეცოდებები. უფალმა იცის, მის შესაძლებლობენ ისინი, სული ჭურეც და ხედავს, ბუნებრივია უფალი ყოველი ცოდეა და ყველას არათუ სიტყვა, არამედ ფიქრიც კი იცის და ელემენტარული მოძრაობაც კი გონებისა, ბუნებრივი. ამიტომაც ეუბნება მათ და ეკითხება ასეთ რამეს, რომლის მიმართ ასუთი არ გააჩნიათ მათ. Რა არის უფრო ადვილი ადამიანს უთხრა, მიგეტეო შენ შენი შეცოდებები, თუ აი ამ ადამიანს, რომელიც არის განღოული და მიჯაჭვული ამდენი ხნის განმავლობაში არეცელზე, რომ აიღე შენი საწოლი და გადი აქედან ჯანმრთელად და ჯანმრთელად იარე. ამიტომაც უნდა იცოდე, რომ ადამიანის ეს აქვს უფლება შეუნდოს შეცოდებები და ამის შემდგომ, როცა მათ უთხრა ასეთი სასწაული რამ, რა არის უფრო ადვილი მიგეტეო შენ შენი შეცოდებები, თუ განღოულო ეს პიროვნება მრავალ წელს ასე ნაგები რომ არის, ეუბნება ამ პიროვნებას, რომ აიღე შედარი შენი, ანუ შენი საწოლი, ავადები და იარე. ეს პიროვნება არ გაგვაუწყეს, არის დიჯაჭური რამდენი წლის განმავლობაში. მას არათუ მოძრაობა და სიარული, არამედ განძრევის შესაძლებლობა არ აქვს, სხეული რომ მოიყვანოს, რაღაცა თუნდა სხეულის სხვადასხვა ნაწილები რომ მოიყვანოს მოძრაობაში, იმისი შესაძლებლობა არ აქვს და ეს ადამიანი სრულიად სახსალამანდე მეხსოვლად იღებს თავის საწოლს და გადის და აი ამ ციგნობრებს და ფარისევლებს, რომლებიც ასე უბოროტად არიან დამოკიდებული
და განშვალული უფლის მიმართ არაფერ რჩებათ პრაქტიკულად, არ სიტყვიერად, არ ზგონებითად, რომ რაღაცა უკირკიტონ და კიდევ უფრო მეტად აცვალონ საკუთარი მოწმუნეებაც და რა თქმა უნდა ცილი გასაბან უფალს. Თქვენ წარმოიდგინეთ, როგორი ცილი სამებლები უნდა ყოფილიყო ასეთი ტიპის ადამიანები, რომ თვით კუდრეთი და ამგვარი პიროვნებაც კი დაინახეს ლაზარე, მაგრამ ეს მათი სარწმუნოების გამამდიდრებელი კი არ შეიქმნა, არამედ ისევ და ისევ საკუთარი რაღაც წარმოგენების გაანათლებელი ეგრეთ წოდებული და ხალხმა, რომელიც თვითონაც ხედავდა მაცხოვარს ამდენი სასწაულების მოქმედს, იმ ხალხმა გარკვეულმა ნაწილმა ბუნებრივია დაწვალა, აიყვანა იგი გოლგოთაზე და უყვიროდა მას, დასწინოდა მას, შესაძლებელი აღმოჩნდნენ მას კიდეც და ის გზა, რომელიც გაიარა უფალმა იერუსალიმისგან გოლგოთის მთამდე, იყო მათი ყვედრებით სავსე. ამიტომაც ბუნებრივია სასწაული თუ ადამიანი შინაგან მორბილებული არ არის და საკუთარ თავზე არ მუშაობს, ბუნებრივია მარტო სასწაული არ არის მათთვის საკმარისი, არ ჭრის, მაგრამ მე რომ არავის არ ეთქვა, რომ სასწაულები არ გინახავდა, ამიტომაც არ ერთგულა ქრისტემ შემოგთავაზა ბევრი რამ და მათ შორის უმთავრესი შემოგთავაზა თავისი მასწავლებელი სიტყვა, თავისი სასწაულებრივი საკმე, რომელიც სასწაულებით იყო აღსრულებული და გამტკიცებული ბუნებრივია და ის მოწვევანი, რომელსაც მოწვოდა მაგალითად იოანე ნათლისმცემლის მათ, თუ ნათლისმცემლს მიიჩნევდა ადამიანი წინასწარმეტყველად, მაშინ რატომ გაარჯერებდა იოანე ნათლისმცემლს, რომელიც ამბობდა, რომ აი ამ ადამიანის ხასმის ღირსი არა ვარ, ეს არის პიროვნება, რომელიც საკუთარ მხრებზე აიღებს კაცობრიობის სოდვებს და გაათავისუფლებს კაცობრიობას სოდვებისაგან. მაგრამ ისევ და ისევ ამბობ, როცა ადამიანი შინაგანად დაბრუნებულია, მას უნებრივი არ ეკარება ის მაძლი, რომელსაც უშურველად აფეს უფალი, როგორც ცოდულზე, ასევე მართალ ადამიანზე. ღმერთმა მოგცეს სარწმუნოება, ჯანსაღი და არა ორგულებრივი, როგორც წერენ მოციქულები, იმიტომ რომ ორგული სარწმუნოება არის უფრო უარესი, ვიდრე ურწმუნოება. და ორგულ სარწმუნოებაში იგულისხმება ის, რომ ბოლომდე რომ ეჭვები გრძნის ქრისტეს მიმართ, ბოლომდე რომ არენდობი მას, ბოლომდე რომ არ აღიარებ მის ყოვლის შემძლეობას, რომ თალსაც შეუძლია განკურნოს გარღვეული, აღადგინოს მკვდარი და შენი სხეულის, რომელიც ოდესმე სხვა სხეულების მსგავსად მიევარება მიწას, დაშლის მას ჟამთა სიგრძელე და ჟამთა სიგრძე და დაშლიეს მას მადლი უჭია და გამოხრავენ ძვლებს ადამიანისას, აი უფალს შეუძლია აი ამ გამოხრული ძვლისაგან, ტყვისაგან ისე და ისევ შეამტკიცოს ის სხეული, რომელიც ისედაც ტყვისაგან იყო აგებული და შთაბერილი ჰყავდა უფალს ის ცხოველმყოფელი სული და ამით იყო ადამიანი ჩინებული. უფალს ყველაფერი ძალოს, ურასოდეს უვიქნები იჩნეულები მისი ყოვლის შემძლეობის მიმართ და უფალმა ინებოს, განკურნოს ის ყოველი საჭიროება ჩვენი სულიერი თუ ფიზიკური უზღურების. ერთმა დაგლოცონ და გაგაძლიერონ. ამინ. მომავალ შაბათს მოგცელებ ისევ გახლავთ.